საბავშვო გადაცემა ყველაზე თოპ პატარებისათვის დაიწყო, ასე რომ ბავშვებო, სწრაფად მოკალათით ტელეეკრანებთან, რადგან დღეს ჩვენი მასპინძელია წიგნის მაღაზია სანტა ესპერანსა, სადაც ერთად ვიმოგზაურებთ ზღაპრულ და ჯადოსნურ სამყაროში. ბავშვებო, ჩვენ კვლავ დაგიბრუნდით წიგნის მაღაზია სანტა ესპერანსადან. გადაცემა თოფქიცი კი როგორც ყოველთვის აგრძელებს ექსკურსია საქართველოს მთელი მასშტაბით. ახლა კი მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი სუპერბუპერ თანაწამყვანები, რომლებმაც საკმაოდ დიდი გზა გამოიერეს თქვენთან შესახვედრად. ხომ ასეა ბავშვებო? მოდით ჩვენს ტელემაყურებელს მიესალმეთ, გაეცანით და ისიც უთხრათ, თუ რა შემეცნებით გასართობი თამაშები უნდა ვითამაშოთ დღეს. მე ვარ ლუკა დარჯანია, ჩვენ ჩამოვედით ქალაქ მარნეულიდან და ჩვენ სხვადასხვა თამაშებს ვითამაშებთ დღეს. მე ვარ ლუკა კეპაროაძე და ძალიან საინტერესო თამაშები გველის. და რა თქმა უნდა შემეცნებითი, ხო? რუსკა, მართლა ჩვენ დღეს საინტერესო თამაშები გველის წინ. და მე ვარ თამარ გელიტაშვილი. მე ვარ ვლადიმერ შულარი, მე ძალიან მინდოდა ამ პროექტში მონაწილეობა და ვეცდები რომ კარგად გავერთოთ. მე ვარ ანა ლომიძე და ძალიან მიყვარს წიგნები. მე ვარ ეთერი ფანგანი. მე ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. უფრო ხშირად კითხულობ სათავგადასავლო წიგნებს. ბავშვებო, დღეს წინგველის სამტურიანი თამაში. პირველი, რა თქმა უნდა, იქნება ბლიც შეკითხვები. საინტერესოა, რამდენად კარგად გაართმევთ თავს. მეორე, მოდი სიურპრიზად დავტოვებთ მანამ, სანამ ჩვენ ამ ყველაფერს გავაკეთებთ და გადავხედოთ ხო სანტა ესპერანსაში რა წიგნები გვაქვს. კარგი, იდგინდათ? წავედით. ბავშვებო, მოდი დროა დავიწყოთ ჩვენი პირველი ტური და ვინმე თქვის რა უნდა გავაკეთოთ პირველ ტურში? ეს ტური შედგება სხვადასხვა შეკითხვებისგან. მართალი ხართ ბავშვებო, პირველი ტური შედგება შეკითხვებისგან და რა თქმა უნდა თუ სწორ პასუხებს გამცემთ, გადავალთ მეორე ტურზე და მეორე ტურში რა ხდება? მეორე ტური არის, ვიყავით ორ ჯგუფად, გოგოები და ბიჭები და ჩვენ ვირჩევთ კაპიტნებს, რომლებსაც თქვენ უნდა ჩაჩურჩუროთ პერსონაჟი და ჩვენ უნდა აგვიხსნას იმას. წიგნის პერსონაჟი ხო? საყვარელი გმირებიც გეყოლებათ ხო ალბათ? მაგალითად ვის ადგილზე ისურვებდით ყოფნას? ჩემი საყვარელი პერსონაჟი არის ფიფქია, იმიტომ რომ ის ძალიან ლამაზია და თავის როლს კარგად ასრულებს. ბავშვებო, ყველაზე რთული კი გახლავთ მესამე ტური, ხომ ასეა? დიახ, მესამე ტური მართლაც ყველაზე მაგარია. ჩვენ 2 წუთი გვეძლება იმისთვის, რომ წიგნებიდან ამოვიწეროთ სხვადასხვა კითხვები და ჩვენ მოწინააღმდეგე გუნდს დაუსვათ. მართალი ხართ, მაგრამ მანამ სანამ ამ ყველაფერზე გადავიდოდით, ჯერ უნდა გავიეროთ პირველი ტური. ვლადიმერ, შენ რა ჟანრის წიგნებიდან დასავ შეკითხვებს? მე დავსვავ სათავგადასავლო წიგნიდან ძნელ შეკითხვებს. და ანა, შენ როგორ აპირებ რომ დაამარცხო შენი მეგობრები რა თქმა უნდა მოწინააღმდეგე გუნდიდან? ძალიან ძნელი შეკითხვები და არ მგონია სწორი პასუხები გამცეს. ძალიან კარგი ბავშვებო, ესე იგი მოდით დავიწყოთ პირველი რაუნდი და მოვისმინოთ შეკითხვა. ბავშვებო, წესები ძალიან მარტივია, როდესაც მე დავდებ მიკროფონს ძირს, ვინც პირველი აიღებს და შესაბამისად სწორ პასუხს გამცემს, გამარჯვებულიც ის იქნება. მზად ვართ? მაშინ მოვისმინოთ პირველი შეკითხვა. დაასახელეთ მითოლოგიური არსება, რომელსაც ცხენის ტანი და ადამიანის თავი აქვს.
კენტავრი. მართალი ხარ, თამარ ვაგრძელებ, რომელმა მეფემ შექმნა ამბანი? ფარნავაზ მეფემ შექმნა ამბანი. ძალიან კარგი, ლუკა, ვაგრძელებ, რა ქვია ინდოელი ქალის ეროვნულ სამოს და საინტერესოა ამას ესე იგი ვინით. ეს არის, რომელსაც ინდოეთში ქალები იცვავენ. მოვისმინოთ მომდევნო შეკითხვა, რა ქვია არწივის შვილს? არწივის შვილს ქვია მართვე. ძალიან ყოჩაღი ხარ, ეთერ და გავაგრძელოთ, რა ქვია ზღვის ყაჩახს? ზღვის ყაჩახს ქვია მეკობრე. ბავშვები, ახლა ვართულებ შეკითხვას, ამიტომ ცოტა ყურადღებით. მსოფლიოში ყველაზე დიდი ხე? ბაობაბი. და ბავშვებო, მოვისმინოთ ბოლო შეკითხვა, რა ქვია კრივის მოედანს? კრივის მოედანს ქვია რინგი. ბრავო, ბრავო, ძალიან ყოჩაღები ხართ ბავშვებო და ვინ არის მზად რომ გადავიდეთ მეორე ტურში? ძალიან კარგი, ანუ ეხლა მოდით გავიღოთ გუნდებად, შესაბამისად გოგოების გუნდი და ბიჭების გუნდი. თანახმა ხართ? როგორც გავიგე, ყველას ყავთ საყვარელი წიგნის პერსონაჟი, ასევე ზღაპრისაც და რა თქმა უნდა ანიმაციური გმირებიც გიყვართ და იცნობთ, ხომ? გუნდის კაპიტანს მე ახლა ჩავჩურჩულებ წიგნის ან ზღაპრის ან თუნდაც ანიმაციურ გმირს და თქვენ უსიტყვოდ უნდა ახსნათ და მიახვედროთ როგორც ტელემაყურებელი, ასევე მოწინააღმდეგე გუნდი თუ რომელი ანიმაციური გმირი ან თუნდაც ზღაპრის ან რა თქმა უნდა წიგნის პერსონაჟს გულისხმობთ. მათ ხართ? ბავშვები, მოდით გადაწყვიტეთ, თუ ვინ იქნება ბიჭების გუნდის კაპიტანი და რა საკვირველია გოგოების გუნდის კაპიტანი. თქვენ გაქვთ მოსაფიქრებლად სულ რაღაც 2 წუთი. ბატონო ლუკა, მოდი გვითხარი, ვინ არის თქვენი გუნდის კაპიტანი? ჩვენი გუნდის კაპიტანი იქნება ლუკა დარჯანია. ბრავო. და გოგოებისგან ვინ წარსდგება გუნდის კაპიტნად? რუსკა, დღეს ჩვენი გუნდის კაპიტანი ექნება ერთერი ფანგანი. ბავშვებო, მე ახლა წაგიყვანთ და ყურში ჩაგჩურჩულებთ თუ რომელი გმირი უნდა განასახიეროთ. მზად ხართ? იე. ლუკა, დღეს შენ განასახიერებ სახურავის ბინადარ კალსონს და როგორ ფიქრობ, გამოგივა? ძნელი დავალება ხომ არ არის? არ ვიცი, ჯერჯერობით არ მიძნელდება. ნახოთ როგორ გამოიცნობენ ბავშვები. ეთერი შენ იმდენად ლამაზი თმა გაქვს, რომ გადავწყვიტე განგენსახიერებია პეპი. და იმედი მაქვს, რომ კარგად გამოგივა, რა სიტყვი? დიახ, მე პეპისნაირად მიგავს თმები, მაგრამ არა მაქვს პეპისნაირი ფერის თმა. პეპი არის ჩემი საყვარელი პერსონაჟი და ნახოთ როგორ გამომივა. გამარჯობაო. მსუქანია და ლოყებია. და ფრთები მაქვს. თაფს ჭამს. თაფს მსუქანია ცოტა. დარბის კიკინები აქვს, ჭორფლები აქვს და ბრუნავს. ეს არის პეპი გზელი წინდა. თამარ, მე შენ აგირჩია ერთ-ერთი ყველაზე კეთილი ზღაპრის გმირი კონკია, რომელსაც დარწმუნებული ვარ საკმაოდ კარგად გაართმევ თავს, ხო? დიახ, მე დარწმუნებული ვარ ჩემ თავში, რომ გამომივა. ლუკა, მე შენ შეგირჩია ზღაპარი დაძმის შესახებ ჰენზელი და გრეტელი და დარწმუნებული ვარ, რომ არ გაგიჭირდება იმდენად კარგად გამოგდის სამსახიობო ოსტატობა და მეტყველებაც. დიახ, კარგად გამომდის. დადის, დიდი თვალები აქვს, დიდი კუდი აქვს. დიდი ახურია. პინოკიო, პინოკიო. გოგოებო, ვერ გამოიცანით? ეს არის ჰენზელი და გრეტას ერთ-ერთი ბოროტ მოქმედი ადამიანი, კუდიანი, როდესაც რომელმაც ჰენზელის და გრეტას მოატყუა და როდესაც სახლში შეეყონა, ჰენზელი და გრეტა დაამწყდია. ლამაზია, ცეკვავს. ფეხსაცმელი დარჩა. კონკია. კონკია!
არის მსოფლიო ლიტერატურაში ცნობილი მეკობრე, რომელსაც შენ დღეს განასახიერებ. მეკობრის განასახიერება ძალიან ადვილია. ანი მართალია დღეს ჯუჯები არ ყავს, თუმცა დღეს შენ განასახიერებ ფიფქიას. მე ასე მგონია, რომ ვერავინ ვერ გამოიცნობს ამას. თვალი აქვს აფარული, წყალში და ცურავს. მეკობრე! ის არის ლამაზი. ჩეჭამოაში და წაიქცა. თქვათ? თქვათ? ეს არის ფიფქია. ბავშვებო, სამწუხაროდ ანგარიში არ გათანაბრდა და ამ გუნდის გამარჯვებულები არიან ბიჭები. მიულოცოთ. მიახლოვდით ბავშვობა ბოლო ტურს და რა ხდება? თქვენ გაქვთ ზუსტად 2 წუთი, რომ დაათვალიაროთ წიგნები, ამოიწეროთ შეკითხვები და ერთმანეთს დაუსვათ. მზად ხართ? მე თქვენ დაგირიგებთ პასტებს, დაიჭირეთ. აიღეთ. შეგიძლიათ ამოიწეროთ წიგნებიდანაც, კი ბატონო? და სკოლაში რასაც სწავლობთ, ის შეკითხვებით შეგიძლიათ გამოიყენოთ. და წამზომი ჩაირთო. გუნდის კაპიტანს გადავცემ მიკროფონს და მოვისმინოთ პირველი შეკითხვა. სად წავიდნენ პირველად გურული მეჯინიბეები? აბა გოგოებო, ვინ იცის? სწორი პასუხი. იმ ქვეყნის ქალაქი არის ლონდონი და ლონდონში არის ბიგ ბენი. ინგლისში. დიახ, სწორი პასუხია, მაგრამ მე რომ მინიშნე მოგეძით, იმიტომ გაეცით სწორად. ვინ იყო საიდუმლო ოთახში? ეს არის გველეშაპი, რომელიც იყო საიდუმლო ოთახში. ბავშვებო, სულ ახლოს იყავით მართალი ხარეთ, ეს იყო ჰარი პოტერიდან და სულ ცოტა დაგაკლდათ სწორ პასუხამდე, თუმცა არ აუშოს, ეხა მოვისმინოთ მესამე შეკითხვა და იმედი მაქვს, რომ მესამე შეკითხვას სწორ პასუხს გაცემთ. ერთ-ერთი წიგნი, რომელიც დაწერა ჟიულ ვერნიმ. საიდუმლო კუნძული. ჯერჯერობით გოგოების გუნდს აქვს მთელი 2 ქულა და ახლა საინტერესოა, რა ბედი ეწევათ ჩვენს ბიჭებს. ამიტომ პირველი შეკითხვა: რომელ წელს შეიქმნა ვისელზევის გუნდი და რომელ წელს დაიხურა? ამ კითხვაზე ნახევრად ვიცით პასუხი. ის ვიცით, რომ შეიქმნა 1800 1870 წელს, მაგრამ როდის დაიხურა არ ვიცით. აგვე 1860 წელს იმასკა და შეიქმნა ეს ჯგუფი და დამთავრდა? დამთავრება არ ვიცით. პასუხი არ არის სწორი და ვისელზევის გუნდი შეიქმნა 1960 წელს და დაიხურა 1970 წელს. ვინ იყო Walt Disney? Walt Disney არის განსახების სტუდია, რომელიც სხვადასხვა მულტფილმებს იღებს, მაგალითად Bambi. რა არის ყრმა? ახალგაზრდა. და ბრავო, მეორე ტურიც გოგოებამ მოიგეს ბიჭებმა. მაგრამ ბავშვებო, გადაცემა თოპკიცი რაღა თქმა უნდა ყველას გასაჩუქრებთ, თუმცა ამ ყველაფერს დამსახურება სჭირდება და ბოლო ჩემი დავალება იქნება, რომ მოძებნოთ წიგნებში თქვენი საჩუქრები, ასე რომ თქვენ გაქვთ სულ რაღაც 2 წუთი და სწრაფად დავიწყეთ.
ბავშვებო, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვთ და ერთმანეთს კი ზუსტად ერთ კვირაში, რა თქმა უნდა, ყველაზე ენერგიული არხის Music Box-ის ეთერში შეხვდებით. დროებით.